საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. ვაჟა ფშაველას შვილის ნუკრის ნაამბობი. რადიო ინსცენირება. მონაწილეობენ ტარიელ საყვარელიძე, ჯულეტა ვაშაყმაძე, გურამ საღარაძე, გიზო სიხარულიძე, მზია მახვილაძე, ლამზირა ჩხეიძე. ჩაწერილია 1960 წელს. ტყე მიდის სახელმკრთალი და მშვიდი კაცი. ხები ფოთლებს არხევენ, ბალახი ბიბინს იწყებს. ყვავილნი ყელგადაგდებით აძლევენ სალამს. იგი კი უსმენს. უღრანს ტყეში მოსული ვარ, მანამ ცოცხალი ვარ, ჩემი სილამაზით დავატკბობ ტყეს, ბალახს და იმ გაღმიდან გადმომცქერალს, გულხავსიანს კლდესა, სურნელებას მივაბრქვე ვარემარეს. ყველას ვუყვარ ვარ, აგერ იმ დამპალს ყუნჩს თვალი სულ ჩემსკენ უჭირავს. მიცინის ხოლმე, უნდა ჩემთან მოვიდეს, მაკოცოს, მაგრამ არ შეუძლიან, მხოლოდ შორიდამ გამიცინებს. გაიღიმება საცოდავი, თუმცა უშნოთ, მაგრამ გულკეთილობა კი დიდი გადაეფინება ხოლმე პირზე. ბალახი ვარ თისა, ერთის დიდი სალის კლდის შუა გვერდზეთ მოსული. ჩემს გვერდით სხვა მცენარე ვერ ახარობს. განგებას მხოლოდ ჩემთვის დაუწერია. ქუჩო, კლდე იყოს შენი დედ-მამა, შენი ბედი და იღბალი, შენი წარსული და მომავალიო. გარშემო მარტყია მაგრად დაჭედილი ლოდები. ვინ იცის, სადამდე აქვთ დადგმული ძირი. ზოგი ამათგანი ყურსაც არ მიგდებს. თითქოს არც კი ვარსებობდნენ. ისინი თვალდაშტერებით დასცქერიან უფსკრულს. რას ეძებენ, რა დაუკარგავთ იქ? მე არ მეტყვიან 1000-ჯერაც რომ ვკითხო. რაღაცას ფიქრობენ, უსაზღვროა იმათი ფიქრი. გამოუცნობელია იმათი გულის წადილი. რას ფიქრობთ კლდენო? თანო მაღალნო, რადიბურავ თავს ხშირის ნისლებით, თუ ჩუმჩუმად რას მე არა ფიქრობთ და მაგ ფიქრს არ გვიმალავთ ადამიანის შვილებს. რად მოყავთ ბალახი?
რა დადენთ ცივთა წყაროთა, რა დაქანებთ ზვავებს, რა დაზრდით ლახთა ხარჯივთ. თებო, თებო, რას ფიქრობთ, რას ელით, ვის ელით? ნუ თუ ყავთ სატრფო დიდი ხნის უნახავი, იქნება შვილი დაჰკარგეთ, იქნება ძმა, ან დედა არ აკავთ, როგორც ამ შვილის ნუკრს, ნაწვიმარზე რომ გამოსულა და შეშინებული თვალებით იყურება აქეთ-იქეთ. მასაც სტკივა გული, ძალიან სტკივა, მაგრამ არ აკვდება და ისიც ელის. ვის ან რას? როცა ყველა სულთქმულს, წერს, ბალახს, ყვავილებს, მდინარეს მოусვენარს, დაუღალავს ნიავს და ეძინებათ, მაშინ, მხოლოდ მაშინ ამოიოხრებენ და ცრემსახვრიან თანი მაღალ. შვილის ნუკრი კი დღედაღამ გზა დაკარგული დადის, შესტირის ხეებს, მთასა და კლდეებს, დასტირის წყალსა და ბალახს, ყვავილებს, ფოთლებს. პაწაწავარ, ობოლი, ბედმა დამიბრევა, ცუდ დროს დავობდი. ტანსეთ მაცვია პატარა, მოკლე ბეწვიანი, თეთრის თვლებით მოწინწკული თხელი ქათიბი. ჯერ რქები და კბილები არ ამომსვლია, ჩლიქებიც არ გამაგრებია. აი, დახედეთ ჩემს სისხლიანს ფეხსა. ეს წყლის დასალევად რომ ჩავედი ხევში, მაშინ ვიტკინე. გული მიწუხ. საბრალო დედა ჩემი, მანამ დედამ ყვანდა ცოცხალი, სულ ალერსში ვყვანდი, ძუძუს მაწოვებდა, მიალერსებდა, მაფრთხილებდა. რაღა მეშველება მე საბრალოს ახლა, ძუძუს აღარ ავწოვ, მხოლოდ ბალახის ნამსავს უტავ დილით და საღამოთი, როდესაც ნამია და რძის ნდომას იმითი ვიკლავ. უპატრონო რომ ვარ სულ მეშინიან, ვკანკალებ, მუდამ დღეს სიკვდილს ველი, გზარეული დავეხეტები. ღმერთო, რამდენი მტერი გვყავს. უეცრად შვილის ნუკრმა რაღაცას წამოჰკრა ფეხი, შეკრდა, თვალები გაუფართოვდა, უკან დაიხია. მოჭრილი მუხის დაჭმუჭმილი, ხმელტავიანი ფესვებისა შეეშინდა. ნუ გეშინიან, ტყუილად შეკრდი, არაფერს გავნებთ, არ მოგწამლად. გარედან რომ დაჭმუჭნული ხმელი ტყავი გვაკრავს, იმან შეგაშინა. ერთ დროს ჩვენ სხვა ფერი და იერი გვედო, დრომ ჟამთავითარებამ შეგვიცვალა სახე. და ახლა ვინც წამოგვაწყდება ზედ, უნდა შეკრდეს.
მანამ ახლოს გნახავს, სანამ შეიგნებს, რომ ჩვენ ერთი მუხის ხმელი ფესვები ვართ და სხვა არ არ. ერთ დროს ჩვენ უზარმაზარ მუხას ვკვებდით, საზრდოს ვაწვდიდით, ძუძუს ვაწოვებდით. ჩვენი სოფლით, ჩვენი ზღვაწლით მუხა თავმომწონეთ ყელყელაობდა. ჩვენ სამითი მოგწონდა თავი, რომ ლამაზი, გულშეუდრეკელი, ამაყი შვილი გავზარდეთ. თქვენ და თქვენს მუხას მოგინდათ, ჩემი ძალღონე, ჩემი ამაგი, ბევრჯერ უთქვამს ჩვენთვის დედამიწას. მაგრამ ჩვენ მაინც ყელის წევით მუხლმოდრეკილნი გამოვსთხოვდით ხოლმე საზრდოს ჩვენი საყვარელი შვილისათვის. მის გულისათვის დღე და ღამე გასწორებული გქონდა, საზრდო არ დავაკლოთ, ვეცადოთო, ერთმანეთს ამ სიტყვებით ვამხნევებდით. დაისვენე დედამიწავ, დაისვენე, ჩვენ ახლა შენ აღარ შეგაცუხებ. ვისთვისაც გეფერებოდით და გეხვეწებოდით, ის აღარა გვყავს. ჩვენ ცავ ხმელსა და მკვდარს საზრდო რაღაც უნდა. კაცმა, შეუბრალებელმა ადამიანმა მოგვიკლა გული, მოგვიკლა შვილი და დაგვტოვა თვალცრემლიანი. შენსავით თვალცრემლიანი ჩვენო პატარა. მუხას ვჭრიო, კაცი თავის ამხანაგს ეძახდა, ვითომ და არაფერიო. იგი ვერ ახედავდა, რომ ჩვენ მაშინ ჩუმად მიწაში ცრემლსა ვღვრიდით, რომ ჩვენმა ცოდო ბრალმა დედამიწაც აატირა. გენაცვალეთ ფესვებო, გენაცვალეთ ტყეო, თქვენ ბევრს მშველით, თორემ აქამდის ჩემი ქათიბის ბეწვიც არ იქნებოდა. გული მეუბნება, რომ მტრის მსხვერპლად გავხდები. ჯერ მე გამოუცდელი ვარ, მხოლოდ ერთი კვირა ვიყავი დედასთან. ის მასწავლიდა, ვინ იყო ჩემი მტერი და ვინ მოკეთე. ახლა ვინღა მასწავლის, სულ შამფში ვწვევი, ვიმალები, მუმლისა და კოღოებისაგან მოსვენება აღარა მაქვს. დედასთან კარგად ვცხოვრობდი, თავისუფლად ვსუნთქავდი. მე და დედა ჩემი აგერ ტყიანი სერი რომ წამოწოლილა და აქეთ-იქით ხევები ჩაუდის, იქ ვცხოვრობდით, მუდამ დაჩრდილულნი დაბურულის ტყით. უხვედრი იყო ჩვენი ბინა. დედა ჩემი დაწვებოდა ხოლმე გორაკზე, მე გვერდით მოვწვებოდი. სამივე მხრიდან ხეები გვეფარა, მეოთხეს თვითონ გაიყურებოდა. ხანდახან ყურებს დააცქვეტდა. მე შევყურებდი და ვბაძავდი მის ქცევას. ჩემს პატარა ყურებსაც ავცქვეტდი. სამჯერ უჩვეულო ხმაურობა შემოგვესმა. ის არ აგვანდა არც წყლის ჩქრიალს, არც შაშვის ფაჩუმს, არც კოდალას რაკუმს, არც კიდევ ხმელის ხის წვერებიდან ჩამოვარდნილ ტოტის რახუნს და არც ნიავისაგან გაშრიალებულ ფოთლების ხმას. ეს შევნიშნე მე, რა წამს ამ უცხო ხმას გაიგონებდა დედა ჩემი, ზეწამოვარდებოდა და მეტყოდა. შვილო, მომყე, მე მომყე. გაიქცეოდა დედა ჩემი და მეც მივხვდოდი, რა ძალი და ღონე მქონდა. არც ვიცოდი და არც მესმოდა თუ ვის უფრთხოდა. ახლა კი ვიცი. რამდენი მტერი გვყავს. ადამიანო, რატომ არ გებრალები?
მე პატარა. რა შეუბრალებელია კაცი, რასაც კი დაინახავს უნდა, რომ თავის სასარგებლოდ მოიხმაროს. ალბათ ვერ აფასებს ჩვენს სილამაზეს. ჩვენ წინ კაცმა გამოიარა, ცალმხარესეთ ძულიედო მეორესეთ თოფიეგი და მიადგა ერთს მშვენიერ, დოდგა დარტყმოს წიფელს, დაუშინა ცული და წაქცია. საბრალო როდესაც წაიქცა, დაიკვნეს. ჩვენ სიგით გუგულის კაბა ამოსულიყო და ჯერ ხმელს ჩამოსულს ფოთოლს არ ამოსცილებოდა. როდესაც ხე წაიქცა, გადიყრეინა ზევიდან ფოთლები და წითლად გამობრჭყვინდა. ცრემლები დასხმოდა ჩაღრმავებულს გულში. შუა დღის დროს დაღალულ დაქანცული ქედანი მოვიდა და დაჯდა ჩვენს წინ თელის დოცეთ და დაიწყო ღუღუნი. უხაროდა იმასაც, გაზაფხულის მოსულა და ის, რომ შვიდობით ნახა კიდევ ნაცნობი ადგილი. უცებ თოფი გავარდა. ქედანმა ხმა გაკვინდა. ჯერ ფეხით ჩამოეკიდა თუცეთ, მერე ძირს ჩამოვარდა. ჩემს წინ დაეცა. სისხლი წამოვიდა ნისკარტიდან და თვალები დახუჭა. გადმონადენი სისხლი წვეთ-წვეთად დაეტყო ფოთლებზე. მე და სასუტელას კანკალი მოგვივიდა. მე გარკვევით არაფერი მესმის. მხოლოდ რაღაც ბუბუნი, გრიალი, ბუნთი შრიამული მოდის, ჩემამდის. ამ სიტყვებზე ხმელმა წიფელმა ღრმა კუნესით ამოიკუნესა. ნაუბარი ლახვარივით მოხვდა გულზე, მაგრამ წარბიც არ შეუხრია. საბრალო წიფელი ერთი დრო იყო, რომ ესეც ამაყად გაბარჯღული იდგა. სხვა ხეებს ბევრით მაღლა ასცილებოდა და თავის დიდრონ ტოტებითა და ფოთლებით ქოხივით ეხურებოდა თავს თელს დღეს. თიდან ბარათ მომდინარი არწივი მის კენწეროზე ისვენებდა, მოხვებოდა ამაყად ყეფას. ახლა კი სულთან ბრძოლს დაჰფერებია, წაქცევ აზია მიმზადული. ტანზე რამდენ სამი ადგილს საწოდავს გამხმარი ქერქი აზრობია და ტიტველი გვერდები უჩანს. ერთ ალაგას უფრო გრძლად აჰყრია ქერქი და დედამიწისაკენ გრძლად გადმოშვერილა, გეგონებათ ხანჯალი დაუციათ და ნაწლავები გადმოუყრევინებიათ. როცა ქარი უბერას, სხვა ხეები ირწევია, მხოლოდ ხმელი წიფელი არ იმცა. წინათ კი, როცა იგი ჯანსაღად იყო, სიცოცხლით სავსე, ქარის ბერვაზე დაიწყებდა ზღვასავით ხელვას. მისი ტოტები და ფოთლები ჭექაქუხილივით ხმაურობას ასტეხდნენ. ხმელი წიფლის ტოტები ამაყად დედამიწას სცემდნენ, ასკდებოდნენ. დიახ, ახლა ქარს ვეღარ მიხვება ხმელი წიფელი სხვა ხეებივით. ძველებურად შეუპოვრად გულმკერდს ვეღარ უფხრობს ქარიშხალს.
არ მოიდრიკება კი ხმელი წიფელი და თუ მოსწყდა იმისა რავს თქვათ წიფელი დგას შეუპოვრად წარბს შეუხრელად არც ავს ამბობს არც კახს მხოლოდ შენ ახარ ჩემი იმედი ტყეო თუ გავედი ველად უნდა ტყის პირს არ მოვცილდე მაშინაც ნახევარი სიცოცხლე მაკლდება სულ აქეთ იქით უნდა ვიყურო ვეფარო ხეებს კლდეებს ბალახებსა და კანკალით ვჭამო საჭმელი შიშისაგან ზეზეურად უნდა დავდნე რას გიშავებ ადამიანო მითხარი რას რა დაგიშავა საბრალო დედაჩემა რა შეგისვა რა შეგიჭამა რომ მოჰკალი და უპატრონოდ დამაგდე დამაობლე ადამიანებო თქვენს ხერხსა და ღონეზე ხართ დაიმედებულნი და ჩვენი ჯავრი არ აგაქვთ არ აღგრძნობთ რომ ჩვენც გვიყვარს თავისუფლება არ აღგრძნობთ თქვენი შეუბრალებელის გულით რომ ჩვენც გვიყვარს სიცოცხლე ბუნება ფოთლის შრიალი წყლის ჩქრიალი რომელსაც სულ განაბული ეგრე ხშირად ყურს ვუგდებ ხოლმე ბალახის ბიბინი და ტყის ცხოველებთან ერთად ნავარდობა შენ კი ადამიანო თვალებ დასისხლიანებული გაფაციცებული დამეძებთ მე და ჩემს ფერს სუსტსა და უპატრონოს ათას სხვას იარაღი გაქვს მოგვეპარები მუხთლად ვправთ ტყვიას და გამოგვასალმებთ წუთი სოფელს როგორ არ უნდა მეშინოდეს ჯერ სულ ერთი კვირაა რაც წუთი სოფელს ვხედავ და რამდენი შიში და ვაება გამოვიარე გუშინ წინ წვიმიანი დღე იყო სიცოცხლითა და სიმშვენიერით ახსავსე დედაჩემი წიფლის გვერდზე დიდგა და გემრიელად იცოხნებოდა მეც გვერდით ვუდექი მიხაროდა დედასთან მდგომა მტერი და სიკვდილი არც კი მაგონდებოდა დედის იმედით ხშირის ფოთლებიდან წვიმის ნამი კამკამით ჩამოდიოდა მე თავს ვუშვერდი რომ სასიამოვნო წვეთებს გავეგრილებინი არ გიამაშვილი მე თავს ვუქნებდი და ვხტოდი ხან ძუძუებში ვბურჩნიდი ჩვენს წინ ერთ ხმელხეს გარშემო კოდალა ევლებოდა ისე მაგრა უკაკუნებდა რომ მიკვირდა დედაჩემი ამოდენა და არ შეუძლია ეგრე ტყის გახმაურება როგორც ამ პატარა ჩიტს მეთქი ული და გარშემო ხეს ფეხების ფხაკუნით და ხან ერთსა და ხან მეორე ადგილას ჩაკრავდა ნისკარტს კოდალას ცელქობას მე სიხარულით შევყურებდი უცებ მოვიხედე გვერდზე თავზე ერთი ჩხიკვი გვევლებოდა თავი მომაფარე შვილო თორემ ჩხიკვი თვალებს დაგთხრის მე თავი მოვაფარე დედაჩემი იგერებდა თავით იმ საძაგელს ჩხიკვი ჩემსკენ იწევდა ბევრი ცოდვილა მერე დაგვანება თავ მოკატუნებული წიფლის ტოტზე შესკუპდა და მოჰყვა კნალს იმისი ხმა სწორედ ჩემს ხმას აღგვანდა დიდი ეშმაკი რამეა შვილო ერთ ჩხიკვი გაუფრთხილდი შენისთანა პატარა ნუკრებს ძლიერ ემტერება კრუსუნსა და კნავილს მოჰყვება და ახლო რომ შენისთანა ბრიყვი და გამოუცდელი ნუკრი შეხვდეს ბანს მისცემს გადაეძრახება მაგასაც ის უნდა მიახტება და თვალებს გამოსჩიჩქნის ხმასაც არ გავცემ დავემალები მაშინათვე ეგრე შვილო მანამ დედა ცოცხალი ყავს ნუ შეგეშინდება როცა მე აღარ გეყოლები მაშინ სიფრთხილე გმართებს რამდენი გამოცდილება მაკლია ჯერ კიდევ მესაცოდავსა ერთხელ ძლიერ დაცხა დედაჩემი საწოლიდან ადგა და მითხრა წყალზე წავიდეთო წავედი დავყევით წვრილიან სერს ჩავიარეთ შამბზე და ჩავედით ხევში ხევი ღრმა იყო მზის სხივები ვერ ჩასწვდომოდა აქეთ-იქით ნაპირებზე ხეები ერთმანეთზე გადაჰკვანწილიყო წვერებით ხის ძირებზე იქვე ხევის პირად
ჟოლის ფესვები იყო ამოსული. წითლად თავი დაეხარათ და გადმოჰყურებდნენ წყლის დენას. ცივი ანკარა წყარო მოჩუხჩუხებდა გალიპულს ქვებზე. ერთის კლდიდან მეორეზე გადადიოდა და მოდიოდა. დედაჩემი მივიდა და ჩადგა შიგ. მე ძლივს დავდიოდი ქვებზე, ჩლიქები მტკიოდა. მოდი შვილო, ჩადეკ წყალში. საამურია სიცხეში წყალში დგომა. მე მივედი და კრძალვით ჩავდგი ჯერ ერთი ფეხი. წყალი საშინლად ცივი იყო და გადმოვხტი ისევ უკან. ცივი არ შემიძლია დგომა. არა გიშავს. უნდა ახლავე შეეცვიო შვილო. დალი, ნახე როგორ გიამება. ნეტავეს წყარო, დღითაც და ღამითაც, სულ მიდის, არა ჩერდება, არ იძინებს. უეცრად წყალმა ჩქრიალს უმატა და ტალღების ტყლაშუმში შემომესმა. შეუდექით შამბიანს, ბუერიანს გვერდობს. ბუერის ძირები ცივი წყაროთი იყო მორწყული. აქ-იქ ლაპზე ეტყობოდა ჩემსაებრ პატარა ნუკრის ნაფეხურები. საშინლად ცხელოდა. ვწუხდით. დავწექით ბუერებში. იმისი განიერი ფოთლები არ გვაკარებდნენ მწვავე მზის სხივებს. უცებ გარშემო შემორტყმულ მთის წვერებიდან ამოცვიდნენ ღრუბლები. შეიყარნენ ერთად. ცამ დაიგრიალა. იჭეკა. ეხლა გაიკლაკა. წვიმა სვეტ-სვეტად ჩამოდგა გაღმა სერებზე. მალე ჩვენს გარშემო ცხის ფოთლებსა და ნამეტნავად ბუერებზე დაიწყო ტყლაშა ტყლუში. ისეთი ხმაურობა დადგა. თითქოს ტყედან თაბარი იქცეოდა. ყველა სულთგმუნა ხმა გაკმინდა. ჩიტები ვეღარ ბედავდნენ ჭიკ-ჭიკს, ცელქობას. საძაგელი ჩხიკლი, რომელიც ისე მაშინებდა წინად, ახლა სრულებით არ მეჩვენა ისე საზარელი. დამჯდარიყო წიფლის შიმელაზე. მიეხუჭა თვალები და ნისკარტიდან სინგლი ჩამოსდიოდა. მხრების საცოდავად ჩამოეშვა. იმის ახლოს იჯდა გულწითელი ჩიტი. წიფლის ჩიტა, უწყინარი, უვნებელი ღაბუა. შვენივრად მიეხუჭა თვალები. მოფრინდა წრიპინა. ჩხიკვს შეერშინდა. გაახილა თვალები. გაუსკდა გული. მიასკდა ხანიკით, ხანაკეთ. წინათ ყველაზე ღონიერი ის მეგონა. ახლა კი გავიგე რა შვილი ბრძანებულა. გადაიქუხა. ჩიტებმა მორთეს ერთხმად სიმღერა. ბალახებმა და ხის ფოთლებმა სიხარულის ცრემს დაუწყეს ფრქვევა. დედაჩემს ნაწვიმარზე სიარული უყვარდა. წავიდოდა ველად და მეც თან გამიყოლიებდა. ახლაც წავედით. შეუდექით ველის პირებს. გავსწიეთ თისაკენ. ტკბილი ხმა ისმოდა სალამურისა. თის ძირზე გაშლილიყო ცხვარი და ტკბილად ძოვდა ახლა დანამულს ბალახს. მზეგორის პირას იყო ჩამალული ნახევრამდე. იმის მკრთალი სხივები მხოლოდ მთებისა და ტყის წვერებს ეთხოვებოდა. გორის პირზე ზევით მხრივ იჯდა ნაბად წამოხვეული მეცხვარე და შეექცეოდა სალამურს. იმის გვერდით წამოყუნტებულიყო ბანჯღვლიანი, საზარელი შესახედავი ძაღლი. ცოცხლა დაყოლებდა თვალებს ცხვრის ფარას და ხანდახან აჩერდებოდა ალერსიანად თავის პატრონს. სუძს ადგილას მოვედით შვილო. მეცხვარე უიარაღოა, იმისი ნუ შეგეშინდება, მაგრამ ის ძაღლი დაიყრის ჩვენ სულს. და იქნებ გამოგვეკიდოს. მობრუნდი უკან, თვალი გეჭიროს. თუ ჩვენსკენ გამოიქცა, მე დავენახვები და შენ ბალახებში დაიმალე. ჩვენს დანახვაზე ცხვარი წაფრთხა და დაიწყო ჩვენკენ ყურება. მე ხშირისა და დაბერებულის არჯაკელის გროვაში ჩავიმალე
და არ ვაშორებდი თვალს იმ კუდბუთქა ძაღლს. ცხვრის დაფრთხობა და ძაღლის წკმუტუნი ერთი იყო. სცქვიდა ყურები და გამოეკანა ჩემკენ. დედაჩემს შეასწრო თვალი და გაეკანა იმისკენ. დედაჩემი გასრიალდა და ერთ წამს დამეკარგა თვალი და ცრემლი მომერია გული მომეკვდა. ვაიმე დედა, თუ დაგიჭიროს მაგ წყეულმა. ვაიმე, თუ დაიჭირა დედაჩემი და თავის ალმასის კბილებით სწეთს. დაბინდდა. მეცხვარე მოუსტვინა ცხვარს და შეაყოლა ბინისაკენ. გულის ფანცქალით ვადევნებდი თვალს იმის მოძრაობას. საწყალს ცხრებს ცემდა, ზოგს დიდი სკომბლით და ზოგს ქვებს ესროდა. ერთს პატარა, ჩემოდენა ბატკანს მიარტყა ქვა. საბრალო წაიქცა და საცოდავად დაიწყო ფეხების ქნება. მეცხვარე ავიდა ზევით. ცოტა ხანს შემდეგ ცის ტატანზე დავინახე, რომ მეცხვარის ყურშია. წითელენა გადმოგდებული, ედგა პატრონს გვერდით. მე მეშინოდა, ვინიცის ჩემის დედის სისხლით აქვს მეთქი გამურული ლაშპირი. დაბნელდა, დაუკუნეთდა. ხმაურობა აღარ საიდან ისმოდა. რა იქნა დედაჩემი? იქნებ ვეღარ მიპოვოს თუ ცოცხალია. აკახარ შვილო, ნუ გეშინია, შენი დედა ცოცხალია. ძაღლი და მგელი ვერაფერს დააკლებენ. ცოცხალი ხარ? ცოცხალი ვარ, ცოცხალი ვარ, ცოცხალი ვარ, დედი. ნიალერსა დედა. ნეტავ, ვის შევტირო, ვის შევეხვეწო. ვინ არის ისეთი ძალუმი, რომ დედი ჩემის თვალებში ჩამახედოს, დამატკბოს იმისი ალერსით. როგორ უნდა მოვინელო ეს ჯავრი? ნეტა სისხლის მსმელ მტერს მე მოვეკალი. რისთვის დავრჩი მე ცოცხალი? წინა დღეს ცოცხალს, მშვენებით სავსეს ჩემს ნუგეშს შევსტრფოდი. და რა მომაგონებდა თუ მეორე დღეს დამეკარგებოდა სამუდამოდ. მთელი ღამე დავდიოდით ველზე, აღარ გვეშინოდა. გავედით სვილში და ტკბილად შევექცეოდით. თენება დაიწყო. მივიქეცით ტყეში. ველზე სქლად იწვა ბალახი. ველში იდგა 2-3 ძირი ბალი. ჯგუფ-ჯგუფად ეხვეოდნენ ჩიტები, შაშვები. ზოგნი მოდიოდნენ და ზოგნი მიდიოდნენ. მიეზიდებოდნენ შვილებისათვის საზრდოს. საშიში ამ დროს აქციონია. ჩვენი მტერი ნაწვიმზე დაგვეძებს. აქეთ-იქით გვეჭიროს თვალი. ეს იყო უკანასკნელი გაფრთხილება დედიჩემისაგან. დედაჩემი სწუხდა, თითქოს სიკვდილს აგრძნობდა. მოჰკვნეტდა ერთ ფოთოლს და გაუყუჩდებოდა. ჩვენ ზევით იყო დგნალები, ერთმანეთზეთ მიწყობით ამოსული. იმათ წინ იდგა 3 თუ 4 შეკუმშული და აწურწუტებული არყი. უცებ
წყლებმა და მცენარეებმა კანკალი დაიწყეს. ბოლი გაერთხა ნამიან ბალახზე. დედაჩემმა ერთი კი ამოიკუნესა და წაიქცა. ვაიმე, მე იქვე გავისხიპე. დედაჩემი მიგორავდა, ვხედავდი თავქვედა, სისხლიანს კვალს ტოვებდა ბალახზე. არყების უკანიდან გამოხდა ახალგაზრდა ბიჭი, ლეგაჩუხის კალთები აიკვალდა. გამოეკიდა დედაჩემს უკან, საწყალი დედაჩემი ცდილობდა ადგომას, წამოიწევდა ხოლმე, მაგრამ ისევ ჩაიხვეოდა მუხლებში, დაეცემოდა და გაგორდებოდა. მე მოვკვდი ტანში დავიშალე, როდესაც შეჩვენებულმა მონადირემ ამოიძრო პრიალა ხანჯალი და გამოუსვა დედას ყელში. სისხლმა იქეთქა და გადაერწყია ხეებზე. მე სულ ცხადად ვხედავდი, მაგრამ რითი უშველიდი მე საცოდარი. აგერ ძუძუებზე, იმ ძუძუებზე, რომლებსაც მე ვწოდი, დაუსო ხანჯალი და გამოშეშხა. შეიდო კისერზე და გასწია. მე დავიწყე ტირილი. გული შემიწუხდა. მასაკეთ ცოცხალ მკვდარი ვარ. ვტირი და ეს არის ჩემი ნუგეში. დავდივარ და შევსტირი ხეებს, თასა და კლდეებს. დავტირი წყალსა და ბალახს, მაგრამ ჩემთვის დედა არა ჩნდება. დედაჩემს ვეღარა ვხედა. ვარ ობოლი და ვინ იცის, ვინ დამეპატრონება, ვინ შეიღებავს ჩემი სისხლით ხელებს.